გადაცემა ბიზნესის ადვოკატი ირაკლი თედორაძესთან ერთად. რა აწუხებს დღეს ბიზნეს, აუცილებელი საგადასახადო და საკანონმდებლო ცვლილებები, პრაქტიკული რჩევები, საინტერესო სტუმრები. ბიზნესის ადვოკატი FM 95.5-ზე. Салмобит ძერფასო მსმენელო, დღეს პარასკევია და ეთერში როგორც ყოველთვის გადაცემა ბიზნესის ადვოკატი ირაკლი თედორაძესთან ერთად. ჩვენ გადაცემის ფარგლებში მიმოვიხილავთ ზოგადად ბიზნესის აქტუალურ პრობლემებს, ხანდახან გავცემთ რჩევებს, ასევე ჩვენი გადაცემის ფორმატია გავაცნოთ საზოგადოებას ახალი ტიპის ბიზნესები ან პოპულარობის პიკზე მყოფი ბიზნესების ნუსხა. ასევე საინტერესოდ მიგვაჩნია გავაცნოთ საზოგადოებას პერსპექტიული მიმართულებები, რომლებიც სოფლიოში ინერგება ბიზნესის მიმართულებით და დღეს ჩვენ ავირჩიეთ ბიზნესის წარმოების ერთ-ერთი ხერხი, ესე ვთქვათ, ეს არის ინტერნეტზე დაფუძნებული ბიზნესი და პლუს ჩვენს რეგულარულ სტუმართან დავით თედორაძესთან ერთად, რომელიც წარმოადგენს ეკონომიკის და სამართლის საერთაშორისო საბჭოს. ჩვენ ვისაუბრებთ ზოგადად სადაზღვეო სფეროს ზოგად პრობლემატიკას შევეხებით, რადგან ჩვენი შემდეგი გადაცემა დავაანონსო მინდა იქნება მიძღვნილი სადაზღვეო ბაზრის და სადაზღვეო ბიზნესის პრობლემატიკაზე, პერსპექტივაზე, ბაზრის კონიუნქტურაზე და იმ დადებით და უარყოფით, ესე ვთქვათ, მონაცემებზე, რაც ამ სფეროში ჩვენ გვაქვს. მოდით დავიწყოთ ჯერჯერობით პირველი ბლოკში. ჩვენ გვინდა გაგაცნოთ თქვენ ზარდი პოპულარობის მქონე ინტერნეტზე დაფუძნებული ბიზნესები, ხო? რაზეც ძალიან ბევრი ახალგაზრდა ბიზნესმენმა შეძლო გარკვეული დოლარის შექმნა. პირველი, რომელიც ჩვენი ყურადღება მიიპყრო, ეს იყო YouTube კანალებისა და სხვადასხვა არხების შექმნა, საიდანაც სოციალური რგოლები ვრცელდება. ესეთი ბიზნესები არ მოითხოვს ფართო ინვესტიციებს და ის შეიძლება გაკეთდეს სახლიდან, თქვენთვის საჭირო მხოლოდ ინტერნეტი და ასეთი ბიზნესი, როგორც სტატისტიკა გვაჩვენებს, რომელიც ჩვენ მოვიძიეთ, სადღაც 22 მილიარდამდე დოლარის ბრუნი და ნახვები აქვს ესეთ ბიზნესებს, ხო? თავარია კონტენტი, რომელსაც ის შეიცავს. შემდეგი არის ინტერნეტ მაღაზიები რეიტინგში, ანუ ჩვენ გაგესნოთ ტოპ 5-ეულს, საიდანაც შეიძლება დღეს ნაკლები ინვესტიციით მიიღოთ თანხები. ეს არის ინტერნეტ მაღაზიები და ზუსტად ინტერნეტ მაღაზიების პრობლემატიკა იქნება მეორე ბლოგის თემა ჩვენთვის, თუ რა პრობლემებს შეიძლება წავაწყოთ, როდესაც ჩვენ გამოწერით ვიღებთ ნივთებს თუ ვეხებით ესეთ ბიზნესებს, დებთ გარიგებებს, ხო, იურიდიულ ასპექტებს გავაჟღერებთ. ესე იგი, შემდეგი ეს არის საიტებით მომსახურება და ესე ვთქვათ IT მენეჯმენტი დისტანციური მართვით ფრილანსერების მხრიდან და ესეთი ბიზნესიც მზარდი პოპულარობით სარგებლობს საქართველოში და ჩვენ დავაფიქსირეთ რამოდენიმე წამყვანი კომპანია, რომელიც ესეთ სერვისებს განახორციელებენ. მათი თქმით, სასტარტო კაპიტალი არც თუ ისე დიდი იყო ამ ბიზნესებში, ხო? ჟურნალისტებისთვის არის ასევე კარგი შესაძლებლობა, ეს არის ინტერნეტ გაზეთები და ინტერნეტ გამოცემები, რომლებიც ასევე მზარდი პოპულარობით სარგებლობს საქართველოში და ჩვენ დღეს უხათა გვაქვს ინტერნეტ გამოცემები. და ეს არის ბლოგი. ბლოგური სისტემა ნაკლებად განვითარებულია დღესდღეობით საქართველოში და ბლოგზე ფულის კეთება, ესე რომ ვთქვათ, ნაკლებად აქტუალურია, მაგრამ ამ ბიზნესს აქვს პერსპექტივა, რადგან ქვეყნები, სადაც არის უამრავი მომხმარებლები და საინტერესო კონტენტს თავაზობს მას, ესე ვთქვათ, ბლოგის წამყვანი, ისინი რეკლამების სახით თავიანთ ბლოგზე, როდესაც ანთავსებენ ინფორმაციას, ამაში აკეთებენ ფულს. ასევე რამოდენიმე საიტების სტატისტიკა შეგვიძლია მოვიყვანოთ, თუ როგორ შეიძლება ვაკეთოთ ფული ინტერნეტში სახთან გაუსვლელად, მაგრამ საინტერესო არის და ნიშანდობლივია ის ფაქტი, რომ ესეთ ბიზნესს აქვს, რა თქმა უნდა, თავისი სამართლებრივი საფუძვლები და ჩვენ შევეცდებით მოგახსენოთ ეს სამართლებრივი საფუძვლები. როგორც ვიცით, საქართველოში ჩვენ გვაქვს ბიზნესის წარმოების რამოდენიმე ფორმები, ანუ ჩვენ შეგვიძლია დავაარსოთ
ორგანიზაცია, ანუ ვიყოთ ინდივიდუალური მეწარმე და მე ახლა კითხვით გადავალ დავითთან და შევეკითხები მას თუ როგორ შეიძლება დავიწყოთ ბიზნესი, რა ფორმები არსებობს დღეს იურიდიული პირების, რომელიც ორიენტირებული არის მოგების მიღებაზე. ერთი ალბათ ყველასთვის ცნობილი ეს არის შუპლს და კიდე როგორი შეიძლება იყოს, რა სამართლებრივი ფორმა შეიძლება ქონდეს ბიზნესს. მოგახსენებთ, მადლობა კითხვისათვის. როგორც განახსენეთ, ეს ყველაზე გავრცელებული ფორმა არის შპს, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება, ასევე არის აიპ, ეგრეთ წოდებული. ეს არის არაკომერციული არასამეწარმო იურიდიული პირი, თუმცა ამას თავის სპეციფიკა გააჩნია. მათი მოღება ხმარდება მხოლოდ და მხოლოდ თავის მიზნებს, რაც უწერია წესდებაში. ასევე არის ინდივიდუალური მეწარმე და კიდე არის რამოდენიმე, სულ არის 6 ჩამოთვლი. ეს არის კომანდიტური საზოგადოებები, რომელიც ასევე ნაკლებად განვითარებული არის და დღეის მდგომარეობით საზოგადოებაში და ჩვენ ზოგადად არის ყველაზე განვითარებული შპს-ები, რადგანაც ისინი მოგებაზე, ძალიან დიდ მოგებებზე გადიან ხოლმე. ანუ მოგებაზე ორიენტირებული. ჩვენ ასევე გავეცანით გადაცემის მომზადებისთვის გარკვეულ სტატისტიკას ინტერნეტ მაღაზიების და ინტერნეტ გაყიდების, რაც ასე მზარდი პოპულარობით სარგებლობს საქართველოში და გამოკვეთილი არის სოფლიოში შემდეგი მიმართულების პრობლემები, ხო? ეს არის აუცილებლად უნდა ვახსენოთ, ალბათ პერსონალური მონაცემთა დაცვა, როდესაც მომხმარებელი რეგისტრირდება გარკვეულ საიტებზე, ეს იქნება eBay თუ სხვა დანარჩენი, რომელიც თავაზობს ინტერნეტ შესყიდვებს. და ალბათ მომხმარებელს უჩნდება კითხვა, ვრცელდება თუ არა კანონი პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ ესეთ შესყიდვებზეც. დავით თქვენთან ვიქნები ამ კითხვით. მე ალბათ ჩემი აზრი არის, რომ ეს ვრცელდება და თქვენ როგორ მოგახსენებთ, იურისტები რას ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ვრცელდება ეს კანონი, ნუ ცალსახა არის, რომ ეს ვრცელდება და გეტყვით, როდესაც ჩვენ რაიმე საიძებ რეგისტრირდებით, ყოველთვის უწერიათ, რომ თქვენი პერსონალური მონაცემები იქნება დაცული ამ კანონის შესაბამისად. ნუ საქართველოს შესაძლებელი პერსონალური მონაცემთა დაცვის კანონი და ყოველთვის ყველა საიტს, ნუ ესეთ ტენდენცია წამოვიდა დღესდღეობით, რომ ყველა საიტს უწერია ქვემოთ, რომ პერსონალური მონაცემები დაცულია კანონის შესაბამისად. ანუ მომხმარებელი დაცული იქნება თავის პერსონალური მონაცემების გაუცელებლობისაგან. კი ბატონო, ანუ კანონი პერსონალური მონაცემთა დაცვის შესახებ ასევე ვრცელდება ინტერნეტ კომერციაზე და ინტერნეტ ხელშეკრულებებზე, ხო, თუნდაც სხვადასხვა შესყიდვების გზით. ასევე საინტერესო იქნება, რამდენად უნდა იყოს დაცული და თქვენის აზრით როგორ შეიძლება ეს მოხდეს. რა თქმა უნდა, იქ ჩვენ ვარეგისტრირებთ ჩვენ საკრედიტო ბარათს, როდესაც რაიმეს ვიძენთ და აქვს თუ არა გარკვეული მოთხოვნა ორგანიზაციებს, რომ ასევე მიმართონ უნდა პერსონალური მონაცემების დაცვის გარდა ასევე ფინანსურ დაცულობას. უნდა იყოს თუ არა დაცული კანონით მომხმარებელი, როდესაც ის მის საკრედიტო ბარათს არეგისტრირებს და შემდგომ შესაძლებელია მხოლოდ ერთი დაკლიკებით გადაიხადოს მომხმარებელმა. არსებობს თუ არა ესეთი მოთხოვნა დაცულობის შესახებ? ესეთი მოთხოვნა არსებობს და საქართველოშიც რა თქმა უნდა არსებობს ესეთი მოთხოვნა და დღეების მდგომარეობით, ჩვენ ხეთ არსებული ინფორმაციით, როდესაც ჩვენ რეგისტრირდები და უწვდებ ჩვენ ბარათის ნომერს, დაცული არის ყველანაირად კანონის ფარგლებში, რა თქმა უნდა. გასაგებია, დიდი მადლობა. ჩვენ ასევე გავეცანით ამერიკის მცირე და საშუალო ბიზნეს ასოციაციის, ესე ვთქვათ, პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ იურიდიული ასპექტების ბუკლეტს, რომელიც არის ინგლისურენოვანი და მათ საიძებს, და რას მოიაზრებენ ისინი პერსონალურ მონაცემების დაცვაში თქვენის ნებართვით, გაგაცნობთ და როგორ რისკენ უნდა მიისწრაფოდეს ქართული კანონმდებლობა, ხო? ეს არის სრული ფასის ცვალებადობის დაცვა და shipping-ი, ქართულად რო ვთქვა, ეს არის დისტრიბუციის დაცვა, საგადასახადო მოსაკრებლები და სხვა დანარჩენი ხარჯები, რომელიც ელოდება კლიენტს მომავალში, ანუ შემსყიდველს, ის უნდა იყოს გაწერილი დეტალურად. ეს არის guideline-ი, რომელსაც ამერიკის ცენტრალური საშუალო ბიზნეს ასოციაცია ავრცელებს მომხმარებელში, რათა დაცული იქნეს სრულად მათი უფლებები. ჩვენ ასევე ეს არის ყველა კონდიცია და ყველა
შინაარსობრივად მნიშვნელოვანი პირობა უნდა იყოს გაწერილი ხელშეკრულებაში და პირობებში. ეს არის აუცილებელი დეტალიზაცია გადახდის მეთოდების და არ უნდა არსებობდეს გვერდითი გადახდის საშუალების მეთოდების, საიტი პირდაპირ უნდა გთავაზობდეს და ეს არის მიწოდების კონდიციები, მიწოდების პირობები, ფასები და შედეგები თუ დაიკარგება ნივთი. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, დარჩით ჩვენთან. ბიზნესის ადვოკატი FM 95.5-ზე. თქვენ აკეთეთ საქმე და თქვენი რეკლამა ამდეთ პროფესიონალებს. რეკლამა რადიო კომერსანტზე. რადიო კომერსანტის სარეკლამო სამსახური 2-505-95.5. ეკოლოგიურად სუფთა, გურიის მთების საჩუქარი, ნენას მურაბები, ჯემები და კომპოტები. ნენა, ქართული ხილის გემო. ნენა, რა გემრიელია. სოფლიოს სამყვანი ბიზნეს გამოცემი სორფსის ნოემბრის ნომერში. თბილისის ვახტანგ ბუცხრიკიძე, ერთადერთი ბანკირი საქართველოში 20 წელზე მეტია გენერალური დირექტორის პოზიციიდან მართავს სიდიდით უკვე ნომერ პირველ ბანკს. რეიტინგები, არჩევნები და ფული, ნაღდი ფულის მეფეები. ამერიკის ყველაზე ძვირად ღირებული საფეხბურთო გუნდები და ფეხბურთელები. ახალგაზრდები და მდიდრები, ამერიკის სამყვანი ქველმოქმედები. ექსპერტიზა და ქართული ოცნების ეკონომიკური დაპირებების შესრულებადობა. აგრეთვე უამრავი საინტერესო რჩევა დამწყებ და შემდგარი ინვესტორებისთვის, რომელ სფეროებში გაკეთებული ინვესტიცია იქნება მოგების წინაპირობა და სად არ ღირს ფულის დაბანდება. იკითხეთ ქართული ფორბსი, იყავით წარმატებული. ჰუალინგი, თბილისის ზღვის ახალ ქალაქში ბინიშეძენა ახლა ყველასათვის მარტივია. პრემიუმ კლასის თეთრი კარკასი $490-დან. იპოთეკური სესხი პირადობის მოწმობით. დაგვიკავშირდით 2-17-88-88. სათამაშოების მაღაზიათა ყველაზე დიდი ფსელი ბანათო ისი უკვე ბაჟობ შაველას 13-სა და გამრეკელის ყოფილი კუტუზოვის 2 ნომერში. ბანათო ისი სათამაშოების ყველაზე დიდი და განსხვავებული არჩევანია. ვისაც გიყვართ თამაში, დემოდებით ბანაში. 19 ნოემბერი, საქართველო სამოა, 15 საათზე, მესხის სტადიონზე. ვაჩვენოთ მსოფლიოს, რამდენი ვართ. აიღე და მიეძალე. ჰუალინგი, თბილისის ზღვის ახალ ქალაქში ბინიშეძენა ახლა ყველასათვის მარტივია. პრემიუმ კლასის თეთრი კარკასი $490-დან. შეიძინე ბინაპირადობის მოწმობით. დაგვიკავშირდით 2-17-88-88. ნომერ პირველი ამერიკული ჰიდროსაიზოლაციო ბრენდი მსოფლიოში. პენეტრონი. პენეტრონი გამოიყენება შენობის სადირკველებში, მიწის ქვეშ ნაგებობებში, ტყელგადახურვებში, კაშხლებსა და აუზებში. პენეტრონი სამუდამოდ და გარანტირებულად იცავს ბეტონს არამარტო წყლისა და ნესტისგან, არამედ ნებისმიერი აგრესიული გარემოსგან. პენეტრონ წერტილი G 2-377-266. თქვენ აკეთეთ საქმე და თქვენი რეკლამა ამდეთ პროფესიონალებს. რეკლამა რადიო კომერსანტზე. რადიო კომერსანტის სარეკლამო სამსახური 2-505-95.5. ბიზნეს სამყაროს პროფესიონალები ჟურნალისტის როლში, საინტერესო თემებით და სტუმრებით მხოლოდ კომერსანტზე. ყოველ ორშაბათ, სამშაბათ, ხუთშაბათ და პარასკევს 16:00-დან 20:00-მდე. გადაცემა პროფესიონალები კომერსანტზე. FM 95.5. ბიზნესის ადვოკატი FM 95.5-ზე. სალამებით, ისე და ისევ შეგახსენებთ, დღეს პარასკევია, 18:30 ეთერშია გადაცემა ბიზნეს ადვოკატი. სტუმრად გვყავს ჩვენი რეგულარული მოწვეული ექსპერტი სამართლის დარგში, დავით თედორაძე, ეკონომიკის და სამართლის საერთაშორისო საბჭოდან, და დღეს ჩვენ საუბრობთ ბიზნესის სპეციფიურ ფორმაზე, ახლებურ ფორმაზე, როგორც ვთქვია, ინტერნეტზე დაფუძნებული ბიზნესი და აქაც, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაწყდებით გარკვეულ სამართლებრივ, ესე ვთქვათ, სირთულეები იქნება თუ სხვა პრობლემატიკა. ერთ-ერთი საინტერესო პრობლემა არის სპამი, ეგრეთ წოდებული, როდესაც თქვენ შედიხართ საიტებზე და იქ ტივტივდება ხოლმე სხვადასხვა რეკლამები.
და ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის, მიმოგვეხილა თუ როგორი კანონმდებლობა არის და რას გძალავს ზოგადად განვითარებულ ქვეყნებში, სადაც ესეთი ბიზნესის წარმოების ტიპი აქტიურ ფაზაშია და პოპულარულად სარგებლობს, რა კანონმდებლობა აქვს და რა იგრძალება. საინტერესო მაგალითი არის მაგალითად კანადის ანტისპამური კანონმდებლობა, რომელიც ესე ვთქვათ, ჩაეშვა წარმოებაში 2010 წლის დეკემბრიდან და მას აქვს ფუძემდებელი, ესე ვთქვათ, ქვაკუთხედები და რას მოიცავს, ხო? კანადა შემდეგი, ესე ვთქვათ, მუხლები და შემდეგი არტიკლები, რომლებიც გძალავენ სპამს. პირველი ფუძემდებელი პრინციპი ეს არის, რომ ბიზნესი უნდა შეიცავდეს ისეთ კონტენტს თავის საიტზე და ისეთ ელექტრონულ კომერციულ მესიჯებს, რომლებიც არ ასახავს ძალადობას, დისკრიმინაციის ან სხვა დამამცირებელი ინფორმაციის ან ილუსტრაციის მეთოდებს, ხო? ესეთი ანუ სპამ ბიზნესი და ეს პრინციპი ვრცელდება როგორც email-ზე, ასევე სოციალური მედიის აკაუნთებზე და მობილური ტელეფონებზე დაგზავნილ შეტყობინებებზე, სარეკლამო შეტყობინებებზე. მეორე ქვაკუთხედი, ანუ მეორე პრინციპი, რომელსაც ეყრება, ეს არის, რომ message-ის გამგზავნმა აუცილებლად უნდა მოახდინონ თავიანთი თავის იდენტიფიცირება, უნდა მოახდინონ იმ სააგენტოს იდენტიფიცირება, რომელიც სარეკლამო სააგენტოს მიერ არის შექმნილი ეს რეკლამა და აუცილებლად უნდა იყოს შეგნით საკონტაქტო ინფორმაცია მითითებული, ანუ feedback-ი, უკუკავშირი. მესამე პრინციპი, რომელიც ამ კანონმდებლობით არის გათვალისწინებული და ანუ წარმოადგენს ქვაკუთხედს, ხო? ნებისმიერი მესიჯი, რომელიც იგზავნება ადამიანთან, სარეკლამო ტიპის მესიჯი, უნდა შეიცავდეს აუცილებლად პუნქტს ან ფუნქციას, რომელიც მომავალში შეაფერხებს ასეთი მესიჯის გაგზავნას. აი, ჩვენ თუ გავაკეთებთ პარალელს ქართულ ბიზნესთან და პერსონალურ მონაცემთან დაცვის კანონთან, ზუსტად პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ კანონის მიღწევაა, რომ დღეს სარეკლამო მესიჯებს მოსდევს ხოლმე ესეთი გრაფა no და რაღაც ციფრები. როდესაც ესე ვთქვათ, მიმღებს რეკლამას, მიმღებს თავიდანვე შეულია ამ პროვაიდერის მიერ რეკლამაზე, რეკლამის გამოწერაზე თქვას ვარი. და ბოლო პუნქტი, რომელიც აწესრიგებს და ალბათ არის ფუძემდებელი უფრო მეტად, ეს არის, რომ ნებისმიერი პერსონალური ინფორმაციის დაგროვება და დამუშავება მომავალი რეკლამის განსახორციელებად არის აკრძალული. ჩვენ რა თქმა უნდა საუბრობთ ახლა კანადის კანონმდებლობაზე და სინამდვილეში საქართველოში ჩვენ გვაქვს მაგვარი კანონმდებლობა, მაგრამ აი ესეთი მუხლი, რომ ერთხელ გამოყენებული კონტაქტის შენახვა, გადამუშავება და შემდგომ მისი საწარმო ინტერესებისთვის გამოყენება ალბათ კანონში არ მოიაზრება პერსონალური მონაცემთა დაცვის შესახებ და ალბათ ადამიანი ერთხელ თუ არ ამბობს უარს მისი მონაცემების, ანუ არ აჭერს იმ ღილაკს და არ კრიბავს კოდს, რომ ვარ ითქვას რეკლამის გამოწერაზე, შემდგომ მას მოსდის და მოსდის ეს SMS-ები. საინტერესო არის ასევე შეერთებულ შტატებში ვებ გვერდის განვითარების, ჰოსტინგისა და ვებსაიტის გამოყენების შეთანხმება აქვს გაკეთებული ბიზნეს. ანუ ეს არის გარიგება, ესე ვთქვათ, ჯელტმენური გარიგება ბიზნეს პროვაიდერებს შორის და ეფუძნება სამ თავარ პრინციპს. და პირველი ეს პრინციპები ჩამოყალიბებულია კითხების სახით. შეესაბამება თუ არა თქვენი ვებ გვერდი ამერიკის ეკონომიკის განვითარების პროგრამას. ხართ თუ არა თქვენ ამ ვებგვერდის მესაკუთრე და არის თუ არა თქვენი ვებგვერდი სამართლებრივ სივრცეში. ამას უნდა გასცეს პასუხი, როდესაც ცდილობს ბიზნესი, ამ კითხვებს უნდა გასცეს პასუხი ბიზნესმა, როდესაც ის აკეთებს ვებგვერდს. შემდეგი კითხვა, რომელიც ამ შეთანხმებით პასუხი უნდა გაეცეს და ალბათ ეს არის ზუსტად ის დაშვება ვებგვერდის, ხო? შეესაბამება თუ არა თქვენი ჰოსტინგი შეთანხმების მუხლებს, არის თუ არა ის ადეკვატური იმ ბიზნესისა, რომელსაც თქვენ აწარმოებთ და მუშაობს თუ არა თქვენი ვებგვერდი განუწყვეტელ რეჟიმში. აქ ალბათ მოიაზრება ის, რომ დღესდღეობით, რა თქმა უნდა, ორგანიზაციებს ვერავინ ვერ აუგზავნოს ეკონომიკური საქმიანობის თავისუფლებას, მაგრამ მოთხოვნა არის და ალბათ ეს ბიზნესის კარგი და სუბტატონია, როდესაც საიტი არის ადეკვატური იმ სერვისებისა თუ რასაც ანხორციელებს ბიზნესი, ხო? და მესამე მთავარი კითხვა, რომელსაც სვამს ამერიკული კანონმდებლობა, იგი
იცავს თუ არა თქვენი ვებ გვერდი საავტორო ბიზნესი კომერციისა და გამოგონების უფლებებს. ანუ ჩვენ თუ ხართ დაკვირვებული, როდესაც შევდივართ ვებ გვერდებზე, ბოლოში ფუთერს ეძახიან ამას IT-შნიკები, წერია რომ ყველა უფლება დაცულია. აი ზუსტად ესეთი მოთხოვნა უნდა იყოს, რომ ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც თავსდება Excel-ში, ამერიკაში, იქ უნდა იყოს მითითებული საავტორო უფლებების დაცვის შესახებ, იქ უნდა იყოს მითითებული ავტორი, თუ ეს არის სტატია ან გამოგონება, რადგან ნებისმიერმა მსურველმა შეძლოს და იდენტიფიცირება მოახდინოს განმათავსებლის. რაც შეეხება პრობლემატიკებს, ხო? 1-3 პრობლემატიკა შეიძლება იყოს შემდეგი ასეთ საიტებზე, როდესაც თქვენ ანხორციელებთ შესყიდვას ელექტრონული გზით. რამდენად ესე იგი დაცულია მომხმარებელი და რამდენად რეალური არის ის ნივთი, რომელსაც თქვენ ყიდულობთ, ხო? იმიტომ რომ თავისი გარიგებით შეიძლება თუ ჩვენ მივმართავთ კონტაინტს, ანუ ძალიან ბევრი საიტები არის საქართველოში დარეგისტრირებული, რომელიც შემდგომ უკვეთავენ ამ ნივთს უფრო დიდ პროვაიდერს, უფრო დიდ საიტს, ხო? ესეთი გარიგება თავისი ბუნებით არის ფიუჩერის გარიგება და არარსებულ ნივთზე გარიგება ბათილი არის საქართველოს სამოქალაქო კოდექსით, ხო? თუ არ არსებობს გარიგების საგანი, ასეთ საგანზე დადებული ხელშეკრულება სამართლებრივი ბუნებით არის ბათილი. გამომდინარე აქედან საინტერესო არის, რა ხდება მაშინ და შესაძლებელი არის თუ არა ვინდიკაცია მოხდეს იმ ნივთის, რომელიც შესყიდული აქვს ადამიანს. მე ვფიქრობ, რომ ვერ მოხდება, რადგან საგანი იმყოფება საზღვარგარეთ, ხო? გამომდინარე აქედან ალბათ ჩვენი რჩევა იქნება უფრო სამართლებრივი კუთხით, რომ ყურადღებით მოეკიდოს მომხმარებელი ესეთი ტიპის ბიზნეს შემოთავაზებებს და მე გადავიდოდი დავითთან შეკითხვით, თუ შეგიძლიათ მისცეთ იურიდიული დახასიათება, ეს არის მე მგონი ყიდვა-გაყიდვის მარტივი ხელშეკრულება და რა პირობები უნდა გაითვალისწინოს მომხმარებელმა, როდესაც იძებს ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულებას. რა არის ის აუცილებელი, ასე ვთქვათ, ელემენტები ხელშეკრულების, რომელიც უნდა იყოს იდენტიფიცირებული? კარგი და საინტერესო და მეც საჭიროდო კითხვა არის დღევანდელ რეალობაში. პირველ რიგში ვიტყოდი, რომ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ ფასი, აგრეთვე უნდა გავითვალისწინოთ მიწოდების ადგილი და დრო, სადაც სურს ჩვენ რომ მივიღოთ ნივთი. აუცილებლად უნდა დღეს, სანამ ვიტყოდი თუ კიდე რა უნდა გაითვალისწინოთ, ვიტყოდი, რომ დღეს თითქმის არც ერთ ხელშეკრულებაში არ არის ნივთის აღწერილობა ჩამოთვლილი, ანუ მისი ფიზიკური აღწერილობა. ამიტომ სასურველი იქნებოდა, რომ მხარეები შეთანხმდნენ, თუ როგორი ნივთი იქნება ის ფიზიკურად საგანს გულის, ხო? რა თქმა უნდა, შეთანხმების საგანს და აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ პასუხისმგებლობის ფარგლები და თუ არ ჩამოვიდა ნივთი თავის დროზე, აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ კომპენსაცია. ესე იგი, ჩვენ უკვე შევეხეთ აი ზუსტად იმ საჭირბოროდო საკითხს, რატომაც ესეთ ბიზნეს შეიძლება საქართველოში ჯერჯერობით არ აქვს დიდი პოპულარიზაცია და ისინი ვერ ქმნიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან დოვლად საქართველოს ეკონომიკაში, რომ ჯერჯერობით ქართული მოსახლეობა ალბათ ეჭვის თვალით უყურებს, ხო, ესეთ ტიპის ბიზნესს. ალბათ საინტერესოა აი ეს რისკ ფაქტორები, არსებობს თუ არა დაზღვევა ესეთი შენაძენების და რამდენად მისაწვდომია სიტუაცია. მე ვიცი, რომ ბევრი ამერიკული საიტი თუნდაც გაძლევთ საშუალებას დააზღვიოთ თქვენი შენაძენი და ნივთის დაკარგვის შემთხვევაში, აი ეს ალბათ ეხება უფრო ავტო იმპორტიორებს, ხო, როდესაც ძვირადღირებული ავტომობილები მოყავთ ესე საიტიდან. აუცილებელია, რომ ადამიანმა გააკეთოს დაზღვევა და ჩვენ ისე უბრუნდებით ჩვენი შემდეგი გადაცემის ანონსს, ხო? სადაზღვევო კულტურა არის, ესე ვთქვათ, ეკონომიკის და საზოგადოების განვითარების ერთ-ერთი უპირობო გზა, რადგან ნებისმიერი საზოგადოება სადაზღვევო კულტურით ამცირებს იმ რისკს და ნეგატიურ ეფექტს, რომელიც შეიძლება მოყვეს სადაზღვევო შემთხვევის დადგომას. გამომდინარე აქედან კიდევ ერთხელ, რომ ისე შემაჯამებელი რჩევა რომ მივცეთ ესეთი ბიზნესის წარმოებას, ხო, აუცილებელია, რომ ისინი იყვნენ დარეგისტრირებული და მათ კონდეთ სამართლებრივი ფორმა, ინდივიდუალური მეწარმე იქნება თუ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება, აუცილებელია ასევე მათი რეგისტრაცია საგადასახადო ორგანოებში, რათა შემდგომ მათ არ გაუჩნდეთ პრობლემები და რა თქმა უნდა, ესეთი ბიზნესი არის დაბეგვრის სუბიექტი და მათ ისინი კანონიერად იქნებიან გადასახადებს, ხო? და მეორე მხარე, მომხმარებლის უფლებები ესეთი ტიპის ბიზნესში მეტად, ასე ვთქვათ,
დაუცველი არის და მოითხოვს უფრო მეტ ყურადღებას, ვიდრე როდესაც ადამიანი ხედავს იმ ნივთს თუ რასაც ყიდულობს, ხო? რისკი ნაკლებია. გამომდინარე აქედან და ჩვენ რაც ვილაპარაკეთ, იმედია რომ არ დაფრთხება, ვთქვათ, ბიზნესმენები მომავალი, ვისაც სურს ამ სფეროში დააბანდოს ფული და გააკეთოს ინვესტიციები, მთავარია სწორი და დროული რისკების მართვა, იურიდიული დეტალების დაცვა, ხოლო დანარჩენი უკვე კრეატივის და ესე ვთქვათ, გამჭრახი გონების საგანია. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შემდეგი ჩვენი გადაცემა მიზნული იქნება სადაზღვეო პროდუქტებზე, სადაზღვეო სისტემაზე, ზოგადად საქართველოში, ბაზრის კონიუნქტურაზე, თუ რა სერვისებს თავაზობს სადაზღვეო სისტემა დღეს ბიზნესს, რა სერვისებს თავაზობს სადაზღვეო სისტემა დღეს საზოგადოებას და ჩვენი სტუმარი იქნება არქი ჯგუფის, ანუ სადაზღვეო ჯგუფი არქის წარმომადგენელი, რომელიც ისაუბრებს ამ თემატიკებზე. მე დღეს გემშვიდობებით, ხო, შეხვედრამდე. გადაცემა ბიზნესის ადვოკატი ირაკლი თედორაძესთან ერთად რა აწუხებს დღეს ბიზნესს აუცილებელი საგადასახადო და საკანონმდებლო ცვლილებები, პრაქტიკული რჩევები, საინტერესო სტუმრები. ბიზნესის ადვოკატი FM 95.5-ზე.